საკონსტიტუციო კომისიის წევრების პოზიციების მოსმენას ანა ნაცვლიშვილია ჩვენი შემდეგი სტუმარი წარმოადგენს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას. ქალბატონო ანა, რჩება თუ არა თქვენი ორგანიზაცია საკონსტიტუციო კომისიაში? კი, დღეს მიმდინარეობს 31-ის სამუშაო ჯგუფის შეხვედრა. კერძოდ ეს სამუშაო ჯგუფი მუშაობს ადამიანის უფლებების და სასამართლოს საკითხებზე და როგორც ხედავთ, პარლამენტიდან გერთობით. ეს ეტაპი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ეტაპი. მესამე მოსმენები არის, მესამე რაუნდი, ასე რომ თქვა, სადაც კვლავ მიმდინარეობს დისკუსიები გარკვეულ მუხლებთან დაკავშირებით. ხვალ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო ჯგუფის შეხვედრაა, რომელიც საარჩევნო სისტემის საკითხებზე იმსჯელებს სხვა საკითხებთან ერთად და ბუნებრივია ეს მესამე რაუნდი არის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იმისა, რომ ის საკითხები, რაც პირველ და მეორე ეტაპზე არ და ვერ იქნა გაზიარებული, კიდევ ერთხელ დადგეს ჩვენი მხრიდან. აი, როგორ შეაფასებთ მაგალითად კონკრეტული პარტიის გადაწყვეტილებას, ქალბატონო ანა, რომელიც გაემიჯნა პროცესს, ანუ რაღაც ნაჩქარები იყო მათი მხრიდან ეს გადაწყვეტილება და თქვენს პოზიციებზე რა არის დამოკიდებული, ანუ დარჩებით და ბოლომდე შეეცდებით თქვენი, ასე ვთქვათ, არგუმენტები იქნეს გაზიარებული კომისიაში? დიანა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, ასე რომ ჩვენ მივყვებით პროცესს, თავიდანვე ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული, იქნებოდა ეს წერილობით მოსაზრების წარმოდგენა, ხდომებზე ყოფნა, მოსაზრების გაჟღერება, შეხვედრები, ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ, როგორც აი ესე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ის საკითხები, რაზეც ჩვენ ვმუშაობთ და გვაქვს შესაბამისი ექსპერტიზა, ცოდნა და გამოცდილება, რომ მოქმედი კონსტიტუცია არის პრობლემური, მიმართულებებით ეს მიმდინარეობები გასწორდეს. საბოლოოდ ეს პროცესი მნიშვნელოვანია, თუმცა უფრო მნიშვნელოვანი მაინც არის პროდუქტი, რომელიც პარლამენტს უნდა წარუდგინოს კომისიამ და მე იმედი მაქვს, რომ პროდუქტი, რომელსაც ჩვენ კომისიის ფორმატში შევქმნით, იქნება იმისგან განსხვავებული, რასაც მხოლოდ ერთი პარტია, რომ ჩაკეტილიყო ერთ ოთახში, დაწერდა. ანუ რას გულისხმობ აქ? კომისია იმიტომ არის, მართალია ჩვენ უმრავლესობაში არა ვართ, მაგრამ იმიტომ არის დაკომპლექტებული მართველი გუნდის და სხვა საზოგადოების წარმომადგენლების, ექსპერტების, არასამთავრობო ორგანიზაციების წევრების მხრიდან, რომ მხოლოდ ერთმა პარტიამ და ერთმა პოლიტიკურმა ძალამ არ შეიძლება, დემოკრატიული სტანდარტის მიხედვით არ შეიძლება დაწეროს კონსტიტუცია. ანა, დოკუმენტი, რომელიც დაგირიგდა პროექტი, პირველად იტოვებს თუ არა ასეთ შტაბეჭდილებას, რომ ეს არა ერთი პოლიტიკური ჯგუფის, არამედ რაღაც კონსენსუსის შედეგად, ასე ვთქვათ, შექმნილი პროექტია? ხო, ხომ გაქვთ უკვე პროექტი ხელში? დღეს ყველა საუბრობთ, რომ ორი დღის წინ დაურიგდა. ამ კი. დიახ. ამ ვერსიაში, რომელიც გამოიგზავნა, არის გარკვეული საკითხები, რაც მათ შორის აიას რეკომენდაციებიდან იყო გათვალისწინებული და ასევე სხვა კოლეგა ორგანიზაციების მხრიდან, მაგრამ რჩება რამდენიმე პრინციპული საკითხი, რომელზეც ხვალ დღეს და ხვალ უნდა გამართოს დისკუსია და იმედი მაქვს, რომ აქაც მოხდება უფრო სწორი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც ამ ქვეყნის ინტერესებს ჭირდება. მათ შორის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის საარჩევნო სისტემა, იმიტომ რომ როგორი საარჩევნო სისტემა ექნება ქვეყანას, ამაზე არის პირდაპირ მიბმული ამ ქვეყნის მომავალი დემოკრატიული განვითარება და ძალიან სხვა ბევრი უფლების თუ კონსტიტუციური პრინციპის რეალიზება არ რეალიზება. ამიტომ საარჩევნო სისტემა როგორი იქნება, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მართალია, ხელისუფლებამ გააუქმა მაჟორიტარული არჩევნები და ამაზე წამოვიდა, რაც იყო წლების განმავლობაში პრობლემა და ამაზე საუბრობდით, მაგრამ შემოდის ამ ეტაპზე შემოთავაზებულია სხვა მექანიზმები, რომლებიც არანაკლებ მნიშვნელოვან უსამართლო გადანაწილებას ქმნის საარჩევნო სისტემის მეშვეობით მანდატების. შესაბამისად, ამაზე უნდა იყოს დისკუსია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ასევე არის პრობლემური საარჩევნო ბლოკების აკრძალვა და გაუნაწილებელი მანდატების მხოლოდ ერთი პარტიისთვის, გამარჯვებული პარტიისთვის მიკუთვნება, ასევე არის ძალიან პრობლემური საკითხი. გასაგები, ანუ თქვენთვის არის საკითხები, რომელზე მუშაობისთვისაც ის ამ კომისიაში ყოფნა და გაგრძელება ბოლომდე. ბოდიშს გიხდით, ბევრი სტუმრის პოზიციის მოსმენას ვაპირებთ, ამიტომ ძალიან თქო ცირე დროის დათმობა გვიწევს. გასაგებია, თქვენ რჩებით აი ამ საკითხების მოგვარებამდე?
ამ ეტაპზე ჩვენ ვრჩებით და გვაქვს იმედი, რომ ჩვენს სამუშაო პროცესში ჩართულობასა ძალიან დიდ რესურს, დროით რესურს, ინტელექტუალურ რესურს და ასე შემდეგ, რასაც ჩვენ და ჩვენი კოლეგები ვდებთ ამ პროცესში, ამას ექნება აზრი. თუ ხელისუფლება არ გაითვალისწინებს ძალიან პრინციპულ და მნიშვნელოვან საკითხებს და ჩვენს მოსაზრებებს, ჩვენ კი არ დავტოვებთ კომისიას, ანუ ეს ტექნიკური ამბავია სრულიად. თვითონ ხელისუფლება ამით გააკეთებს განაცხადს, რომ მან ფორმალურად ჩართო არასამთავრობო ორგანიზაციები და ექსპერტები. და მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება ამ განაცხადს არ გააკეთებს. დიდი მადლობა ანა ნაცვლიშვილს, მე ვას ვემშვიდობები და შემდეგი სტუმრები ლადო ბოჟაძე სამოქალაქო საზოგადოებისა და დემოკრატიის განვითარების ცენტრი და გიორგი ახვლედიანი დემოკრატიული